მსოფლიოს და შესაბამისად საქართველოს ეკონომიკაც კორონავირუსს ახალ რეალობაში გადაჰყავს. ერთიან ახალ გეგმასთან ერთად უკვე გამოძილს BDO-ს მმართველ პარტნიორთან ინტერვიუს დროს ვაჯამებთ. რას ფიქრობს ესტონური მოდელის შედეგებზე, როგორ ფასდება საპენსიო რეფორმა და რა პასუხი აქვს კითხვაზე, რატომ ვერ მდიდრდება საქართველო. ინტერვიუ ზურაბ ლალაზაშვილთან. დღეს როგორ ხედავთ გაქართულებული ესტონური მოდელი ჩვენთან როგორ მუშაობს? მე ამ მოდელს ზოგადად და ამ რეფორმას დადებითად შევაფასებდი მაინც, ვინაიდან რეალურად ბევრ კომპანიას ყველაზე ბუნებრივია ზოგზე შეიძლება უარყოფითი გავლენა მოახდინა მათ შორის, ხო? ანუ არ ვსაუბრობ ჩვენ 100% ყველა კომპანიას, მაგრამ უმრავლესობაზე მოახდინა დადებითი გავლენა, ვინაიდან დაზოგეს მათ ელემენტარულად თანხა და უფრო ნაკლები გადაიხადეს ბიუჯეტში და ეს თანხა მათ შორის, როგორც თქვით, იყო სწორედ ერთ-ერთი ის, რამაც განაპირობა ამა თუ იმ კომპანიის ზრდა. აქედან გამომდინარე, მე მაინც შევაფასებდი ამას დადებითად, თუმცა ყავს ამას თავის კრიტიკოსებიც და ზოგიერთ შეიძლება საფუძვლიანი არგუმენტიც გააჩნდეს ამასთან დაკავშირებით. ამას დავამატებდი ასევე იმ ნაწილს, რომ დღეს დაბრუნების თემას დავამატებდი პრინციპში მე, რომელმაც ასევე ბიზნეს მისცა საშუალება მიეღო თავიანთი ფულადის სახსრები და ასევე განეხორციელებინა გარკვეული ტიპის ინვესტირება სხვადასხვა მათი მიზნების დასაკმაყოფილებლად. უბრალოდ აქ იყო ცუდი ფაქტორი ის, რომ მოხდა როგორც ვიცი დიდი თაღლითობა და ეს ამით ისარგებლეს ცუდად. შეძლებელია ისე რომ ამ სქემაში არ იყვნენ ხელისუფლების წარმომადგენლები ჩართულები ასეთი დანაშაულის ჩატენა. ჯურნალებას მათ გულისხმობთ, რომ ჩვენ უნდა ვიყოთ რაღაცნაირად დარწმუნებული იმაში, რომ მომავალში აღარ მოხდება ეს და ყველა მიცოდეს, რომ ესეთი ფაქტი დაუჟელი არ დარჩება, ვინაიდან ეს ძალიან უარყოფით გავლენას ახდენს საბოლოო ჯამში ქვეყნის ეკონომიკაზე ესეთი ფაქტები. ზოგადად ბუნებრივია, როდესაც ვსაუბრობთ ჩვენ, რომ ეს რაღაც მასშტაბური თაღლითობა დიდი ალბათობით იქ ჩართული იყო მათ შორის ხელისუფლების წარმომადგენლები. რა რანგის მე გამიჭირდება მაგაზე ახლა საუბარი, იმიტომ რომ არ ვიცი უბრალოდ, თუმცა იყო მათ შორის ის, რომ პასუხისგებაში როგორც ვიცით იყო მიცემული ხელშემოსავლების სამსახურის თანამშრომლები, მაგრამ რა დონეზე იყო ეს გადაწყვეტილი, ეს ბუნებრივია ჩვენ ზუსტად მაგით გულისხმობ გამჭვირვალობას. თქვენ კმაყოფილი ხართ ხელისუფლების კომუნიკაციით ბიზნესთან? ორი ნაწილია აქ, ეს ერთი არის კომუნიკაცია და მეორე ამ კომუნიკაციის შედეგად რა შედეგი დგება. ხო, ორი სხვადასხვა თემაა. ვინაიდან არის ხოლმე პერიოდები, როდესაც ხელისუფლებასთან გვაქვს მჭიდრო კომუნიკაცია სხვადასხვა თემაზე, რეგულაციაზე და შემდგომ არ ხდება ამის გათვალისწინება. ასეთ კომუნიკაციას უბრალოდ კომუნიკაციისთვის რჩება და ამას ბუნებრივია, ეხლა დიდი სარგებელი არ მოაქვს არავისთვის. თავარი არის ის, რომ თუ ბიზნესს აქვს არგუმენტები, კონკრეტული დასაბუთებული არგუმენტები, რატო შეიძლება იყოს ესა თუ ის რეგულაცია ცუდი, ან რა ინიციატივა არის უკეთესი და ამაზე მოდის ხელისუფლება ამაზე მსჯელობაში, ამას აქვს სწორედ ეფექტი ამას მოაქვს. თუ გვინდა რაიმე რეფორმა იყოს წარმატებული და ისეთი რა ქვია, ძელვადიანი მიზნებს მიაღწიოს, პირველ რიგში ეს არის ბევრმა უნდა იცოდეს ამის შესახებ და კარგი ცნობადობა უნდა იყოს და მეორე გაზიარებული უნდა იყოს ის დასაბუთებული არგუმენტაცია, რაც შეიძლება სხვადასხვა მხარეს ქონდეს ამასთან დაკავშირებით. რაც შეეხება ფინანსურ ანგარიშგებებს და იმ ბევრ პროცესს და არა მხოლოდ ამას, რომელიც უკავშირდება გზას, რომელიც ბირჟის განვითარებამდე მიგვიყვანს, როგორც მისი შემოქმედები აღნიშნავენ. თქვენ რამდენად გჯერათ ამ გზის სიმოკლის, ან რამდენად გეშორებათ მიზანი? ბირჟის განვითარებას ჩემი აზრით არ არის მხოლოდ საკმარისი ის, რომ მაგალითად გამჭვირვალეობა გვაქვს მაღალი და კარგი ფინანსური ანგარიშგება გვაქვს. თუნდაც არ არის საკმარისი ის, რომ ბირჟაზე კარგი რეგულაცია გვაქვს ჩვენ. მხოლოდ ეს არ არის საკმარისი და არ შეიძლება იყოს, ვინაიდან ჩვენ გვჭირდება კომპანიები, ვისაც ექნება ისეთი პროექტები, რომლებიც უნდა დაფინანსდეს აქციების გამოშვების ხარჯზე, ხო? და ან ობლიგაციების, ხა იმიტომ მხოლოდ ჩვენთან ობლიგაციების ბაზარი უფრო განვითარებული, მაგრამ ამის განვითარებას მე ამავდროულად უკავშირებ საქართველოში უნდა შემოვიდნენ მათ შორის მსხვილი მოთამაშეები, ვისაც აქვს ფული, ინვესტორები, ვინც სწორედ ბირჟას გააცოცხლებს ერთის მხრივ და მეორეს მხრივ უნდა იყოს ისეთი პროექტები საქართველოშივე, სადაც კომპანიები მოისურვებენ გამოუშვა ქართული კომპანიები აქციები და ეს ფული რაღაცაში დააბანდონ. თუმცა მაინც არ იქნება ეს საკმარისი თუ საქართველოში თავიანთი ფასიანი ქაღალდები თუ აჭრობა არ დაიწყეს რეგიონის სხვა ქვეყნებმა. რაც შეეხება მეორე ნაწილს და ეს არის ფინანსური ანგარიშგება, ეს არის გამჭვირვალეობა და ზოგადად ამ კულტურის ამაღლება, ფინანსური მართლობის კულტურის ამაღლება, ეს ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია ბიზნესებისთვის. პირველ რიგში იმიტომ, რომ თვითონ უმეტეს შემთხვევაში ვისთანაც ჩვენ შეხება გქონდა, თვითონ კომპანიამ, მისმა ფლობელებმა, მისმა ხელმძღვანელებმა არ იცოდნენ თავიანთი კომპანიის რეალური მოგება რა იყო.
ერთი წლის შემდეგ საპენსიო რეფორმის ამოქმედებიდან თქვენ ამ რეფორმას დღეს როგორ აფასებთ? პირველ წელს მე არ მქონდა მოლოდინი იმაზე, რომ ის თანხები, რაღაც დიდი ინვესტირება მოხდებოდა, დიდ სარგებელს მოუტანდა იმ საპენსიო აქტივების მფლობელებს. თუმცა მოლოდინი მქონდა სიმართლე გითხრათ ის, რომ მათ შორის ხელმძღვანელობა იქნებოდა შენარჩუნებული, საინვესტიციო ოფიცერი იქნებოდა დამტკიცებული, პოლიტიკი იქნებოდა დამტკიცებული და უკვე ნაბიჯები იქნებოდა გადადგმული იმისკენ, რომ ესოდინებოდა პრინციპში ფართო საზოგადოებას, საითკენ მივდივართ. ჩემ და სამწუხაროდ პრინციპში მეც ის გავიგე, ანუ არ ვარ ჩართული, გავიგე, რომ როდესაც წავიდა ხელმძღვანელი და შერჩეული არ არის, რა თქმა უნდა, ცუდია. ის რომ დროებით ასრულებს საბჭოს ერთ-ერთი წევრი საინვესტიციო ოფიცრის მოვალეობას, ეს ფიქრობ შეიძლება კარგი იყოს, იმიტომ რომ თუ არ შეირჩა ეს და რაღაც გადაწყვეტილებებია მისაღები, რაღაცა უნდა მოხდეს გადაწყვეტილების მიღება, ის რომ ეს უკვე ეს ვადა გავიდა, ეს მოკლევადიანი იყო, ეს კითხვებს წარმოშვებს სწორედ და დაინტერესებას, ვინაიდან ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ისეთი ფუნდამენტური რეფორმა, რომელიც შეიძლება საქართველოში განხორციელებულა და ამიტომ გაცილებით მეტი პასუხისგებლობა ეკისრება მათ, რომ ინფორმაცია უფრო მეტი იყოს ხელმისაწვდომი, მედიისთვის იქნება თუ საზოგადოებისთვის და ასევე გრძელვადიანი გეგმები და ნაბიჯები უფრო მეტად იყოს ცნობილი და ესეთ შემთხვევა არ აღმოჩნდეს, როდესაც მაგალითად შეიძლება ჟურნალისტის კითხვის შემდეგ გაერკვეს ბევრი რაღაცა, რაც არ იყოს ცნობილი საზოგადოების. ამაზე მეც პრინციპში უყურებ სწორედ ისეთი კუთხე, როგორც თქვენ თქვით, რომ მაქვს კითხვები, რატომ ხდება ესე, არ მაქვს პასუხები. ამიტომ მოლოდინი მაქვს, რომ დროულად მოხდება დაკომპლექტება როგორც ხელმძღვანელის, ასევე საინვესტიციო ოფიცრის, იქნება უფრო გამჭვირვალე ის, რომ როგორი პოლიტიკა აქვს საინვესტიციო აქტივების მართვასთან დაკავშირებით საინვესტიციო პოლიტიკა როგორია და ეს საზოგადოება, ეს იქნება ბიზნესი თუ ზოგადად მოსახლეობა, უფრო მეტად დარწმუნებული იქნება იმაში, რომ სწორი მიმართულებით მიდის ეს რეფორმა, მათ დანაზოგს არ ემუქრება საფრთხე. რატომ ვერ მდიდრდება საქართველო? საქართველო ვერ მდიდრდება იმის გამო, რომ გვაქვს დაბალი ეკონომიკური ზრდა, ეს არის ერთი და მეორე, ეს არის ის, რომ არა გვაქვს ჩვენ გადანაწილებული რა სიმდიდრეც გვაქვს მეტნაკლებად თანაბარზომიერად მოსახლეობაზე. ეს ყველაფერი კავშირშია საბოძებში, მაინც განათლებასთან. და განათლებაზე გრძელვადიანი განათლების რეფორმა, ანუ გრძელვადიანად რო განათლებას შეეხება ხელისუფლებას, ესეთი სამწუხაროდ ჩვენ მე ყოველ შემთხვევაში არ მახსენდება, ვინაიდან განათლება არ შეიძლება იყოს პოლიტიკური დღის წესრიგში შემოვიდეს, დისკუსია მოხდეს და ანუ ეს უნდა იყოს საყოველთაო თანხმობის საგანი, როგორი განათლების სისტემა გვინდა ჩვენ, ეს უნდა იყოს აუცილებლად გრძელვადიანი, იმიტომ რომ რაც არის ხშირ შემთხვევაში არის მოკლევადიანი, საარჩევნო პერიოდზე ორიენტირებული გადაწყვეტილებების მიღება ხდება ხოლმე, ან კონკრეტულ რაღაც თარიღზე, ესე არ შეიძლება, ეს უნდა იყოს გრძელვადიანი აუცილებლად, იმიტომ რომ ყველაფრის სათავე მაინც არის განათლებაში, იმიტომ რომ ჩვენ ღარიბი დავრჩებით მანამ, სანამ არ შეიქმნება მეტი ადამიანი არ ჩაერთვება დოვლათის შექმნაში.